მოგესალმებით, მე ვარ ელენე. პროფესიით ვარ ვიზაჟისტი. ამჟამად ვცხოვრობ პოლონეთში, კონკრეტულად ქალაქ ვარშავაში. 1 წელია უკვე რაც ჩამოვედი ამ ქვეყანაში. გადაწყვეტილებაც ძალიან მოკლე პერიოდში მივიღე და დღევანდელი გადასახედიდან არ ვნანობ ნამდვილად, რომ მე დღეს აქ ვარ. თავიდან რა თქმა უნდა იყო სირთულეები, იმიტომ რომ უცხო ქვეყანაში, უცხო ადამიანები, ენის არ ცოდნა, ძალიან ბევრი ხელისშემშლელი ფაქტორი იყო იმისა, რომ მე რაღაც კომუნიკაცია მქონოდა ადამიანებთან და უფრო ისეთი წარმომეჩინა ზუსტად ჩემი თავი, როგორიც ვარ. ენის არ ცოდნამ ძალიან დიდი დაბრკოლება შემიქმნა, მაგრამ არ დავნებდი და ყოველთვის არ ვკარგავდი იმის იმედს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მქონდა ესეთი დიდი ენის პრობლემა, მაინც მივაღწევდი და მაინც გავაკეთებდი იმას, რაც მე მსურდა და მინდოდა. უკვე გადავწყვიტე, რომ უნდა წამოსულიყავი. იმ თავითვე მქონდა გათავისებული ის, რომ მე ამ ქვეყანაში ჩემი საქმისთვის მოვდიოდი და ზუსტად ვხედავდი ჩემ თავს იქ, სადაც თქვა დღეს ვარ და იმ სფეროში, რა სფეროშიც მოღვაწეობდი მე საქართველოში წამოსვლის ბოლო დღემდე აქტიურად ვმუშაობდი ჩემი პროფესიით და დაკავებული ვიყავი ჩემი საქმით. თუმცა რაღაცნაირად მოხდა და ესე გადავწყვიტე, რომ რაღაცა ახლიდან დამეწყო. кейსი, რომელიც მე მქონდა, ჩემი სამუშაო кейსი, მართლა არაფერი არ წამომიღია ამ ქვეყანაში, გარდა რაღაცა ჩემი პირადი კოსმეტიკის. თავიდან, ნულიდან დავიწყე ყველაფერი. იმიტომ ვამბობ ახლა ამას, რომ მართლა შეგიძლია, თავარია გქონდეს мотиваცია, გქონდეს სურვილი, თორე მართლა შეგიძლია ნულიდან დაიწყო, თუნდაც უცხო ქვეყანაში. უცხო ქვეყანას იმიტომ უსმევ ხაზს, რომ არავის არ იცნობ. რაც შეეხება ჩემს განვლილ გზას, ეს 1 წელი არ არის 1 წელი, ახლა ისეთი პერიოდი, რომ რაღაც ბევრის თქმაც შეძლო, თუმცა ბევრია იმისთვის, რომ ძალიან ბევრი დაბრკოლება გაიარე. და დღეს მე იქ, სადაც ვარ, არ ვიცი ენა და ჩემი მენეჯერი, ვინც არის ის ქალბატონი, ძალიან ესეთი მწირი კონტაქტი გვაქვს ენის არ ცოდნის გამო ერთმანეთთან და ეს ძალიან ისეთია დისკომფორტია, იმიტომ რომ ვერ წარმოვაჩენ ჩემ თავს ისეც, როგორიც ვარ. ძალიან ხელს მიშლის, თუმცა მყავს ასისტენტი, რომელიც ხელს მიწყობს ამ ყველაფერში და მეხმარება, რომ ჩვენ ორ შორის კომუნიკაცია შედგა. მე ძალიან ბედნიერი ვარ, როცა აქედან წასული კმაყოფილი მომხმარებელი, მე ამას ვუყურებ და ამ ყველაფერს ხედავს ჩემი მენეჯერიც და ის ემოცია მავსებს და კიდევ უფრო მოტივირებული ვხდები და კიდევ უფრო ვწმუნდები იმაში, რომ ნამდვილად შეუძლია ადამიანს თავარია მოინდომოს. ამ ყველაფრის უკან იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი იმედგაცრუება, ძალიან ბევრი ისეთი მომენტი, რომ მიფიქრია, რომ გამოვა, რომ ღირს ვიბრძოლო, თუმცა არასოდეს ვუკარგავდი იმედს იმისა, რომ რაღაცა მჯეროდა, რომ რაღაც მაინც გამოვიდოდა. ვიზაჟის სფეროში მაქვს 7 წლიანი გამოცდილება. 7 წელი არ არის ცოტა პერიოდი იმისთვის, რომ რაღაც შენი სიტყვა თქვა ამ სფეროსთან დაკავშირებით. აქტიურად ვმუშაობდი სილამაზის სალონებთან და ასევე ფოტოსტუდიებთან. ჩემი აქ მუშაობის სტილი და საქართველოში, ანუ მინდა გავაკეთო რაღაც პარალელი გავავლო. ერთადერთი შემიძლია ვთქვა, განსხვავება არის ის, რომ მე უბრალოდ ენის მხრივ კლიენტებთან არ მაქვს კომუნიკაცია, ესე უშუალოდ ვერ ვესაუბრები, თუმცა ამ ენაზეც ვმუშაობ. ვსწავლობ და მინდა, რომ რაღაც დოზით მაინც ვიცოდე, რომ უბრალოდ ელემენტარული კომუნიკაცია მქონდეს ადამიანებთან. ენის კუთხით მეც ძალიან მომწონდა, რომ თბილისში თუნდაც ტრანსპორტში, ან მაღაზია, ან მარკეტი, რომ გავიგონებდი. არის უცხო ენა.
თუმცა საუბრობს ქართულად. აი ისე გამithებოდა გული, რომ აი არ ვიცი. და ეგ ის მეც მსიამოვნებდა და ზუსტად იგივეა აქაც. თუნდაც ერთი სიტყვაც რო თქვა ამათ ენაზე და რომ დაინახონ რომ რაღაცას ცდილობ, უკვე საერთოდ იცვლება დამოკიდებულება ამათი და ეს ძალიან მომწონს. ამ ერთი წლის განმავლობაში უკვე იმდენი რაღაც დამიგროვდა, ჩემი შეხედულებები, ჩემი დამოკიდებულება, ძალიან ისეთი ელემენტარული ყოველდღიურობა, იმდენად შემაყვარა უკვე ამ ქვეყანამ თავი, იმდენად კარგ ემოციას გავცემ ალბათ მეც, ზუსტად იგივე მიბრუნდება უკან. არიან აქ ძალიან კარგი ადამიანები, ცუდი და კარგი ყველგან არის და აქაც ისეა. აქაც ძალიან ბევრი კარგი ადამიანია, ნუ ახლა ცუდთან შეხება არ მქონია ჯერჯერობით. და ამ ყველაფერში კიდე ძალიან მეხმარება ამ ჩემ ყოფაში აქ. ძალიან მეხმარება ის, რომ მე აქ ჩემს შვილებთან ერთად ვცხოვრობ და ისინი ძალიან დიდი ძალა არიან ჩემთვის. მე მათთვის ვარ ძალა და ისინი ჩემთვის არიან. ეს ძალიან დიდად მიწყობს ხელს იმაში, რომ აქ ვიგრძნო კომფორტულად თავი.